ჩვენი შემდეგი სტუმარი არის გიორგი ჯობავა, რომელიც არის ძალიან საინტერესო ვიდეოს ავტორი. გიორგი, მადლობა, რომ ჩვენი სტუმარი ხარ. გიორგიმ რამდენიმე დღის წინ ატვირთა ვიდეო, რომელსაც უამრავი ნახვა აქვს. მინდა, რომ ჯერ ეს ვიდეო ყველამ ერთად ნახოთ. სრულიად საქართველოს მთელი გულით, მთელი სულით გთხოვოთ ჩემი ბავშვობის ოცნების აღდენაში დახმარება. აი ეს ფურგონი არის ჩემი ბავშვობის ოცნება, რომლითაც მინდა ვიმოგზაურო კიდევ ერთხელ საქართველოს მთებში და ამჯერად გადავიღო შეყვარებული წყვილის მოგზაურობა მთლიანად შენელებულ კადრში. ძალიან მაგარი რაღაც გამოვა და თუ ამ ვიდეოს, რომელსაც ახლა უყურებთ, ექნება ძალიან ბევრი ნახვა, მაშინ ერთ-ერთი კომპანია დარწმუნდება იმაში, რომ ღირს იყოს ჩემი სპონსორი და გახდება ჩემი სპონსორი და აი ამ ფურგონის აწყობაში დამეხმარება. ეს ფურგონი უკვე ვიყიდე, რომელთაც ამ ზაფხულში უნდა ვიმოგზაურო და ჭირდება რესტავრაცია, ანუ შესაბამის ჯანზე მოყვანა, რომ მაღალმთიან სოფლებში რაღაც გზებზე გაძლოთ და არ დაიშალოს. ხო და მივედი კომპანიებთან, უეუბნებოდი მეთქი, გეხვეწებით ხალხი, ახათ ამდენ ფულს მილიონებს დებთ რაღაც პროექტებში, ამდენ რაღაცებს აფინანსებთ, გეხვეწებით, გთხოვთ, დამაფინანსეთ, ხელი შემიწყეთ, მცირედით, რომ ეს ფურგონი ავაწყო, ვიმოგზაურო და შევქმნა ჩემი საყვარელი ვიდეო ჩემს საყვარელ საქართველოზე. გიორგი, მოდი გითხარი, რა გახდა შენი ინსპირაცია და ზოგადად რამდენად გეხმარება ეგ შენი საქმის გაკეთებაში რა და ზოგადად ეხლა რა იმედები გაქვს? მოკლედ მინდოდა რაღაც ისეთი გამეკეთებინა და შემექმნა რითიც და რაშიც ყველანი გავერთიანდებოდით. ის მხარეც, ეს მხარეც, ისეთებიც, ასეთებიც. ხო და მინდოდა, რომ აი ამ პატარა საქართველოს ძალიან დიდი სილამაზე მეჩვენებინა, ცოტა სხვანაირად, ანუ ალბათ ყველა ძალიან ბევრი ვიდეო გვაქვს ნანახი საქართველოზე, ეს მთები, ბარები, მაგრამ მინდოდა ცოტა სხვა რაღაც მეთქვა, რაღაც ამბავი მეჩვენებინა. ხო და გადავწყვიტე მთელი ზაფხულის განმავლობაში ვიმოგზაურო საქართველოს მთებში, ძალიან რთულ ადგილებში, თუშეთში, ხევსურეთში. ანუ ისეთი რაღაც მინდოდა გამეკეთებინა, რითიც მე თქვენს და ყველა ვინც ახლა მისმენ თუ მიყურებთ, იამაყებდით და არ იქნებოდა რაღაც ორაზროვნება, არ იქნებოდა განსხვავებული აზრები. ხო და მინდა ვიმოგზაურო ჩვენს ქვეყანაში და მთელს მსოფლიოს ვაჩვენო რა ლამაზი ქვეყნის შვილები ვართ. ჩვენ დაუკავშირდით მთის კურორტების განვითარების კომპანიას, რომლის ხელმძღვანელი მინდა რომ სტუდიაში მოვიწვიო, ალექსანდრე ონოფრიშვილი. სანდრო, შენ გითხარ, შეროდის გაიგე ამ ვიდეოს შესახებ და პირველად რა რეაქცია ქონდა და შენამდე თუ მოვიდა ინფორმაცია, მანამ ვიდეო გავრცელდებოდა? რასაკვირველია, მეც გავიგე სოციალურ ქსელიდან რამოდენიმე დღის წინ და უამრავმა ადამიანმა, ვინც ჩვენი კომპანიის მეგობარია და სათქმელო სპორტში ჩართული, დამიშიარა, ასე ვთქვათ, გამიზიარა. ჩვენ დავფიქრდით ამ თემაზე. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საზოგადოებას ესეთი აქტიურობაა და რასაკვირველია, ჩვენთვის კარგი გაგები თვითონ მომგებიანი, როდესაც შესაძლებელია ჩვენ თემებზე კიდევ ერთი ფილმი დამზადდეს და მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დავეხმაროთ და პარტნიორობა შევთავაზოთ ამ ადამიანს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდა ადამიანს აქვს ესეთი კარგი გეგმა და გაზრახვა და ფიქრობთ, რომ ჩვენ ფინანსურად გარკვეულ ნაწილში დავეთანხმებით და დავეხმარებით, ლოჯისტიკაში დავეხმარებით და ასე ვთქვათ, ფიქრობთ, რომ ჩვენთან ერთად უფრო კარგი გამოვა ეს ფილმი. აი პრაიმ შოუში უკვე ეგეთი რაღაცები ხდება. ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ასეთი დაფასებისთვის, თანადგომისთვის და მინდა მივმართო ხა სრულად საქართველოს, რომ ჩემი მიზანი ამ ყველაფრით არის არა ის, რომ რაღაცა მოგება ჩუმად ნახო, არამედ ჩემი მიზანი არის ის, რომ ყველამ კიდევ ერთხელ დაუფიქრდეთ და მიხვდეთ, რომ ცხოვრება არის ძალიან ძალიან მაგარი. ყველას ძალიან დიდი მადლობა იმ თითოეულ ადამიანს, ვინც ჩემი ვიდეო გავრცელა, გააზიარა და აი ასეთ ადამიანებამდე მიეწყინა ყური. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა სანდროს და გიორგის.